უფალი ჩაიტანიას მოძღვრება, ერთგული. კრიშნას ცნობიერებაში მყოფი პიროვნება, რომელიც ბოლომდე თავდადებულია უფლის ტრანსცენდენტული სასიყვარულო სამსახურისადმი, ნახევარ ღმერთთა ყოველ კარგ თვისებას ივითარებს. მრავალი ღვთაებრივი თვისება არსებობს, მაგრამ უფალი ჩაიტანია მხოლოდ რამდენიმე მათგანს უხასიათებს სანატანა გოსვამის. უფლის ერთგული მუდამ კეთილია ყველას მიმართ და არავისთან არ ჩხუბობს. მას სიცოცხლის არსი აინტერესებს, რომელიც სულიერია. თანაბრად არის განწყობილი ყველასადმი და ვერავინ მოუნახავს რაიმე ნაკლს. მისი დიცულოვანი ჭკუა მუდამ საღია და წმინდა და თავისუფალი მატერიალური აკვიატებული აზრებისგან. იგი არის ყოველი ცოცხალი არსების კეთილისმყოფელი, მშვიდი და მუდამ კრიშნაზე მინდობილი. მატერიალური სურვილები არ გააჩნია. უაღრესად თავმდაბალი და განმტკიცებულია თავის მიზანში. იმარჯვებს ექვს მატერიალურ თვისებაზე, როგორიცაა აფხორცობა და მრისხანება, და არ ჭამს იმაზე მეც, რაც საჭიროა. მუდამ საღად აზროვნებს და პატივს სცემს სხვებს, მაგრამ საკუთარ პატივისცემას არ მოითხოვს. სერიოზული, წყალობელი, მეგობრული, პოეტური, მარჯვე და ჩუმია. უფლის ერთგული დახასიათებულია შრიმად ბაგავატამშიც, სადაც ნათქვამია, რომ იგი მუდამ ამტანი და მწყალობელია. როგორც ყოველ ცოცხალი არსებათა მეგობარს, მას მტერი არ ჰყავს. მუდამ მშვიდია და ყოველ კარგ თვისებას ფლობს. ეს კრიშნას ცნობიერებაში მყოფი ერთგულის დამახასიათებელი რამდენიმე თვისებაა მხოლოდ. შრიმად ბაგავატამში ნათქვამია, რომ ადამიანისთვის, რომელსაც დიადის სულის, მაჰატმას მსახურების შესაძლებლობა ეძლევა, განთავისუფლების კარები ხსნილია, მაგრამ მატერიალისტებს მიჯაჭვულნი წყვდიადის გზას ადგანან. ჭეშმარიტი წმინდანები, ტრანსცენდენტულები, თავშეკავებულები, მშვიდები და ყოველი ცოცხალი არსების მეგობრები არიან და მრისხანების გავლენაში არ ექცევიან. უბრალოდ ასეთ წმინდანებთან ურთიერთობით კრიშნას ცნობიერ ერთგულად გახდომა შეიძლება. მართლაც, ღმრთების სიყვარულის განვითარებისთვის წმინდა ერთგულებთან ურთიერთობაა საჭირო. სულიერ ცხოვრებაში სრულყოფის გზა ხსნილია ყველასთვის, ვინც კი წმინდანთან ურთიერთობაში მოვა და ერთგულის გზის გაყოლით ადამიანი აუცილებლად განივითარებს კრიშნას ცნობიერებას სრულ ერთგულ სამსახურში. შრიმად ბაგავატამში ვასუდევა, კრიშნას მამა, ნარადა მუნის ყოველი ცოცხალი არსების კეთილდღეობის შესახებ ეკითხება და პასუხად ნარადა მუნის მოჰყავს ადგილი მაჰარაჯა ნიმის საუბრიდან, ცხრა ბრძენთან. ო წმინდანო ბრძენებო, თქვა მეფე ნიმიმ, მე უბრალოდ ყოველი ცოცხალი არსების კეთილდღეობის გზის მიგნებას ვცდილობ. წმინდან ადამიანებთან წამით ურთიერთობა ყველაზე მნიშვნელოვანია ცხოვრებაში, რადგან ეს წამი სულიერი ცხოვრების განვითარების გზას ხსნის. შრიმად ბაგავატამში ეს სხვაგანაც არის დამტკიცებული. წმინდანებთან ურთიერთობისა და მათთან ერთად ტრანსცენდენტული თემების განხილვის შედეგად ადამიანის სულიერი სიცოცხლის ფასში რწმუნდება. კრიშნას შესახებ მოსმენა ძალიან მალე ყურისთვის სასიამოვნო ხდება და გულის დაკმაყოფილებას იწვევს. თუ კი წმინდანების, ანუ წმინდა ერთგულებისგან ასეთი სულიერი ეპისტოლეების მოსმენის შემდეგ ადამიანი მათ ცხოვრებაში გამოყენებას შეეცდება, კრიშნას ცნობიერების გზა ბუნებრივად გადაიზრდება რწმენაში, მიჯაჭვულობასა და ერთგულ სამსახურში. შემდეგ უფალმა ერთგულის მოქცევის შესახებ უამბო სანატანა გოსვამის. მთავარი ისაა, რომ იგი მუდამ ჩამოშორებული უნდა იყოს არაწმინდანთან ურთიერთობას. ამაში მდგომარეობს ერთგულის ქცევის არსი. და რა არის უწმინდური ურთიერთობა? ესაა ურთიერთობა მასთან, ვინც მეტადაა მიჯაჭვული ქალებს და არ არის უფალი კრიშნას ერთგული. ესენი არაწმინდანი პიროვნებები არიან. რეკომენდირებულია ურთიერთობა მხოლოდ უფლის წმინდან ერთგულებთან ვიქონიოთ და გულდასმით ვერიდოთ არაერთგულებთან ურთიერთობას. კრიშნას წმინდა ერთგულები მუდამ ფრთხილობენ, რომ არ დაამყარონ ურთიერთობა ამ ორი სახის არაერთგულებთან. შრიმად ბჰაგავატამში ნათქვამია, რომ ადამიანმა უნდა მიატოვოს ყოველგვარი ურთიერთობა პიროვნებასთან, რომელიც სათამაშოა ქალების ხელში, რადგან ასეთ არაწმინდა პიროვნებასთან ურთიერთობით იგი დაკარგავს ყოველ კარგ თვისებას, როგორიცაა სიმართლე, სიწმინდე, მოწყალება, სერიოზულობა, გონიერება, მორცხობა, სილამაზე, სახელმოხეჭილობა, შემწყნარებლობა, ჭკუისა და გრძნობების კონტროლი და ყოველი სიდიადე, რომელსაც ერთგული თავისთავად იძენს. ადამიანი ყველაზე მეტად მაშინ დეგრადირდება, როცა ქალებზე მეტისმეტად მიჯაჭვულ პიროვნებებთან აქვს ურთიერთობა. ამასთან დაკავშირებით უფალ ჩაიტანიას მოჰყავს ლექსი კატიაიანა სამჰიტანადანც. კაცს უჯობს ცეცხლით სავსე გალიაში იყოს დამწვრეული, ვიდრე ურთიერთობა იქონიოს მათთან, ვინც უფლის ერთგულები არ არიან. აგრეთვე იმასაც გვირჩევენ, სახეზეც არ შევხედოთ მათ, ვინც არარელიგიურია, ან უზენაესი უფლისადმი ერთგულებას მოკლებულნი არიან. უფალი ჩაიტანია გვირჩევს ყოველმხრივ ჩამოვშორდეთ არასასურველ პიროვნებებს და უზენაესი უფალი კრიშნას სრული თავშესაფარი ვპოვოთ. იგივე დარიგება ეძლევა არჯუნასაც ბჰაგავად გიტას ბოლო ლექსებში, სადაც კრიშნა ამბობს: უბრალოდ მიატოვე ყველაფერი და მე მომენდე. მე ვიზრუნებ შენზე და დაგიცავ ცოდვითი მოქმედებების ყოველგვარი შედეგებისგან. უფალი მეტად კეთილია თავისი ერთგულებისადმი და მეტად მადლიერი, შემძლე და დიდსულოვანია. ჩვენი ვალია გვჯეროდეს მისი სიტყვების და თუ კი გონიერები და საკმარისად განათლებულები ვართ, უყოყმანოდ გავყვებით მის დარიგებებს. შრიმად ბჰაგავატამში აკრურა ეუბნება კრიშნას: ვის შეუძლია შენს გარდა ვინმე სხვას მიენდოს, ვინ არის შენსავით ძვირფასი, მართალი, მეგობრული და მადლიერი? შენ იმდენად სრულყოფილი და სრული ხარ, რომ თუმცა საკუთარ თავს შენს ერთგულებს აძლევ, მაინც სრული და სრულყოფილი რჩები. შენი ერთგულების ყოველი სურვილის დაკმაყოფილება და მისადმი თავის განდობაც კი შეგიძლია. პიროვნება, რომელიც გონიერია და კრიშნას ცნობიერების ფილოსოფიის გაგების ძალა შესწევს, ბუნებრივად ანებებს ყველაფერს თავს და კრიშნას თავშესაფარს ღებულობს. ამასთან დაკავშირებით უფალ ჩაიტანიას მოჰყავს უთავას მიერ შრიმად ბჰაგავატამში ნათქვამი ლექსი. როგორ უნდა შეაფაროს თავი კაცმა ვინმეს კრიშნას გარდა, იგი ესოდენ კეთილია, მიუხედავად იმისა, რომ როცა კრიშნა ჩვილი ბავშვი იყო, ბაკასურას დამ მისი მოკლა ჩაიფიქრა. ძუძუებზე შხამი წაისვა, კრიშნას მოსაწოვად მისცა და ამის გამო მოკვდა. ეს საზარელი ქალი მაინც განთავისუფლდა და კრიშნას დედის დონემდე იქნა ამაღლებული. ეს ლექსი ეხება იმ დროს, როდესაც პუტანამ კრიშნას მოკლა განიზრახა. კრიშნამ მიიღო ამ დემონი ქალის შხამიანი ძუძუები და რძესთან ერთად სიცოცხლეც გამოსწოვა. მიუხედავად ამისა, პუტანა კრიშნას დედის მდგომარეობამდე ამაღლდა. სრულიად მინდობილ სულსა და განდეგილის ცხოვრების წესში მყოფ ადამიანს შორის არსებითი განსხვავება არ არსებობს. ერთადერთი განსხვავება ის გახლავთ, რომ სრულიად მინდობილი სული ბოლომდე კრიშნაზეა დამოკიდებული. მინდობის 6 ძირითადი რეკომენდაცია არსებობს. პირველი ის გახლავთ, რომ ადამიანმა უნდა მიიღოს ყველაფერი, რაც სასიკეთოა ერთგული სამსახურის შესრულებისთვის და მზად იყოს ამ პროცესის მიღებისათვის. მეორე იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანმა უარი უნდა თქვას ყველაფერზე, რაც არასასიკეთოა ერთგული სამსახურის შესრულებისთვის და მზად უნდა იყოს ყოველივე ამის მიტოვებისთვის. მესამე, დარწმუნებული უნდა იყოს, რომ მხოლოდ კრიშნას შეუძლია მისი დაცვა და ბოლომდე უნდა სწამდეს უფლის მფარველობისა. იმპერსონალისტი ფიქრობს, რომ თავისი ჭეშმარიტი არსით ერთიანია კრიშნასთან, მაგრამ ერთგული მეობას ასე არ ისპობს. იგი ცოცხლობს იმ სრული რწმენით, რომ კრიშნა ყოველმხრივ მოწყალედ დაიცავს მას. მეოთხე, ერთგულს ყოველთვის უნდა ესმოდეს, რომ კრიშნა ასულთქმულებს მას. საქმიანობათა ნაყოფებით დაინტერესებულნი, როგორც წესი, მფარველობას ნახევარ ღმერთებისგან ელიან, მაგრამ კრიშნას ერთგული არც ერთ ნახევარ ღმერთს არ სთხოვს და მფარველობას. იგი სრულიად დარწმუნებულია იმაში, რომ კრიშნა დაიცავს მას ყოველგვარი არასასიკეთო პირობებისგან. მეხუთე, ერთ გულს მუდამ ესმის, რომ მისი სურვილები დამოუკიდებელი არ არის. თუ კი კრიშნას არ სურს მისი ასრულება, ისინი ვერ ასრულდება და ბოლოს მან საკუთარი თავი მუდამ ყველაზე დაცემულ სულად უნდა ჩათვალოს, რათა კრიშნამ იზრუნოს მასზე. ასეთმა მინდობილმა სულმა თავშესაფარი უნდა ჰპოვოს წმინდა ადგილებში, როგორიცაა ვრინდავანი, მათურა, დვარაკა, მაეპური და ასე შემდეგ და უფალს ამ სიტყვებით მიენდოს: ჩემო ძვირფასო უფალო, დღეიდან მე შენი ვარ, შეგიძლია დამიცვა ან მომკლა, როგორც მოისურვებ. წმინდა ერთგული ასე აფარებს თავს კრიშნას და კრიშნა იმდენად მადლობელია, რომ ღებულობს და ყოველგვარ მფარველობას უწევს მას. ეს დამტკიცებულია შრიმად ბჰაგავატამში, სადაც ნათქვამია, რომ თუ კი სიკვდილის პირას მისული პიროვნება თავს შეაფარებს უზენაეს უფალს და ბოლომდე მიენდობა მის მზრუნველობას, უკვდავებას მიაღწევს და უზენაეს უფალთან ურთიერთობისა და ტრანსცენდენტული ნეტარებით ტკბობის ღირსი გახდება. შემდეგ უფალმა პრაქტიკული ერთგულის სამსახურის სხვადასხვა სახეები და ნიშნები განუმარტა სანატანა გოსვამის. როდესაც ერთგულის სამსახური ჩვენი ახლანდელი გრძნობებით სრულდება, მას პრაქტიკული ერთგულის სამსახური ეწოდება. სინამდვილეში, ერთგულის სამსახური ცოცხალი არსების მარადიულ სიცოცხლეს წარმოადგენს და ყველას გულშია მიძინებული. პრაქტიკას, რომელიც ამ მიძინებულ ერთგულ სამსახურს აღვიძებს, პრაქტიკული ერთგულის სამსახური ეწოდება. ამის შინაარსი იმაში მდგომარეობს, რომ ცოცხალი არსება თავისი არსით არის უზენაესი უფლის განუყოფელი ნაწილაკი. უფალი შეიძლება მზეს შევადაროთ, ცოცხალი არსებები კი მზის შუქის მოლეკულებს. ილუზორული ენერგიით მოჯადოებული სულიერი ნაპერწკალი თითქმის ჩამქრალია, მაგრამ პრაქტიკული ერთგულის სამსახურით თავისი ბუნებრივი კონსტიტუციური მდგომარეობის გამოცოცხლება შეუძლია. უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც ერთგული სამსახურის პრაქტიკას ეწევა, თავის თავდაპირველ და ნორმალურ განთავისუფლებულ მდგომარეობას უბრუნდება. ერთგული სამსახურის შესრულება ჭეშმარიტი სულიერი მოძღვრის ხელმძღვანელობით საკუთარი გრძნობებით შეიძლება. კრიშნას ცნობიერებაში წინსვლისთვის განკუთვნილ სულიერ საქმიანობებს ადამიანი მოსმენით იწყებს. მოსმენა წინსვლის ყველაზე მნიშვნელოვანი მეთოდია და ადამიანს კრიშნას შესახებ კეთილგანწყობილებით მოსმენა უნდა სწუროდეს. ყოველგვარი სპეკულაციისა და კარმიული საქმიანობის მიტოვებით, მან უბრალოდ თაყვანი უნდა სცეს უფალს და ღმერთის სიყვარულის მიღწევა უნდა სურდეს. ღმერთის ეს სიყვარული მარადიულად ყველაში არსებობს, უბრალოდ მოსმენის საშუალებით მისი გაღვიძებაა საჭირო. მოსმენა და გალობა ერთგული სამსახურის ძირითადი მეთოდები გახლავთ. ერთგული სამსახური შეიძლება იყოს მოწესრიგებული ან სიყვარულის გამო შესრულებული. ვისაც კრიშნასადმი ტრანსცენდენტული მიჯაჭვულობა არ განუვითარებია, თავისი სიცოცხლე წმინდა წერილთა სულიერი მოძღვრის დარიგებათა და რეგულაციათა თანახმად უნდა მოაწყოს. შრიმად ბჰაგავატამში შუკადევა გოსვამი ურჩევს მაჰარაჯა პარიქშიტს. ო ფარათა შორის საუკეთესო, იმ პიროვნებათა პირველი ვალი, ვისაც სურთ უშიშრები გახდნენ, იმაში მდგომარეობს, რომ ღვთაების უზენაესი პიროვნების ჰარის შესახებ ისმინონ, იგალობონ და ყოველთვის ახსოვდეთ იგი. უფალი ვიშნუ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. სინამდვილეში მისი წამითაც დავიწყება არ შეიძლება. იგია მთელი არსი ყოველი მარეგულირებელი პრინციპისა. დასკვნა ის გახლავთ, რომ თუ კი ერთად ავიღებთ წმინდა წერილებში განდობილ ყოველ წესს, რეგულაციას, რეკომენდირებულ და აკრძალულ საქმიანობებს, ყველაფრის არსი უზენაესი უფლის ხსოვნა იქნება. გულში ღმრთების უზენაესი პიროვნების ხსოვნა ერთგულის სამსახურის მიზანს წარმოადგენს. როდესაც ერთგულის სამსახური წმინდად და სიყვარულით სრულდება, ლაპარაკიც არ არის მარეგულირებელ პრინციპებზე. ამ დროს არავითარი დანაწესები ან აკრძალვები არ არსებობს. მაგრამ როგორც წესი, ერთგული სამსახურის სწორად შესასრულებლად საჭიროა შემდეგი პრინციპების დაცვა: ჭეშმარიტი სულიერი მოძღვრის მიღება, სულიერი მოძღვრისგან ინიციაციის მიღება, სულიერი მოძღვრის სამსახური, სულიერი მოძღვრისადმი კითხვების დასმა და მისგან სიყვარულის შესწავლა. იმ წმინდა ქალთა ნაკვალევის გაყოლა, რომლებმაც საკუთარი თავი უფლის ტრანსცენდენტულ სასიყვარულო სამსახურს მიუძღვნეს. კრიშნას დასაკმაყოფილებლად ყოველგვარ სიამოვნებაზე და გაჭირვებაზე უარის თქმისთვის მზადყოფნა. იმ ადგილებში ცხოვრება, სადაც კრიშნა თავის გართობებს ატარებდა. დაკმაყოფილება იმით, რასაც კრიშნა გვაძლევს, სხეულისა და სულის გასატანად. ეკადაშის დღეს მარხვის დაცვა, რომელიც სავსე და ახალი მთვარის შემდეგ მე-11 დღეებზე დგება. ასეთ დღეებში არ შეიძლება არავითარი ხორბლეულის, მარცვლეულის ან პარკოსნების ჭამა. შეიძლება ზომიერად მივირთვათ ბოსტნეული და რძე. ჰარე კრიშნას გალობას და წმინდა წერილების კითხვას მეტი დრო უნდა დავუთმოთ. ერთგულების, ძროხებისა და ბანიანის ხის მსგავსი წმინდა ხეების პატივისცემა. ახალბედა ერთგულისათვის, რომელიც ერთგულის სამსახურის გზას იწყებს, ამათი პრინციპის დაცვა მნიშვნელოვანია. უფლის მსახურებისა და მისი წმინდა სახელების გალობისას შეურაცხყოფების თავიდან არიდებასაც უნდა ვერიდოთ. წმინდა სახელის გალობისას 10 სახის შეურაცხყოფა არსებობს და საჭიროა მათი თავიდან აცილება. ეს შეურაცხყოფებია: უფლის ერთგულის ლანძღვა, უფლისა და ნახევარღმერთების ერთმანეთთან გატოლება, ან იმის ფიქრი, რომ მრავალი ღმერთი არსებობს. სულიერი მოძღვრის ბრძანების უკულებელყოფა, წმინდა წერილების, ვედების ავტორიტეტის შემცირება, ღმერთის წმინდა სახელთა ინტერპრეტირება, გალობის იმედზე ცოდვების ჩადენა, უფლის სახელთა დიდების ურწმუნოებისთვის სწავლება, წმინდა სახელის მატერიალურ ღვთისმოსაობასთან შედარება, უყურადღებობა წმინდა სახელის გალობისას, წმინდა სახელთა გალობის მიუხედავად მატერიალური საგნებისადმი მიჯაჭვულობის შენარჩუნება. არსებობს 10 დამატებითი წესი. ადამიანმა უფლის მსახურებისა და უფლის წმინდა სახელთა გალობისას შესაძლო შეურაცხყოფებისთვის თავის არიდება უნდა სცადოს. უნდა ერიდოს უწმინდურ არაერთგულებთან ურთიერთობას. არ უნდა ეცადოს ბევრი მოწაფის ყოლას. არ უნდა გაისარჯოს ბევრი წიგნის გაგებით, ან თუნდაც ნებისმიერი წიგნის ნაწილობრივ გაგებით და ერიდოს სხვადასხვა სწავლებების განხილვას. თავშეკავებული უნდა იყოს მოგებასა და წაგებაშიც, არაფერზე არ უნდა იდარდოს. უდიერად არ უნდა მოეპყრას არც ერთ ნახევარღმერთს ან სხვა წმინდა წერილებს. არ უნდა მოითმინოს უზენაესი უფლისა და მისი ერთგულების ლანძღვა. უნდა ერიდოს ჩვეულებრივი რომანებისა და ნაწარმოებების კითხვას. არც ერთ ცოცხალ არსებას არ უნდა მიაყენოს უსიამოვნება, პატარა მწერის ჩათვლითაც კი. შრი რუპა გოსვამის მიერ შედგენილ ბჰაქტი რასამრიტა სინთუში ნათქვამია, რომ ადამიანი საქციელით მეტად დიდსულოვანი უნდა იყოს და ერიდოს ნებისმიერ არასასურველ საქმიანობებს. ყველაზე მნიშვნელოვანი და დადებითი პუნქტები ის გახლავთ, რომ ადამიანმა ჭეშმარიტი სულიერი მოძღვრის თავშესაფარი უნდა ჰპოვოს, მისგან ინიციაცია მიიღოს და ემსახუროს მას. ამასთან ერთად, ერთგულის სამსახურის 35 მუხლი არსებობს. ესენია: მოსმენა, გალობა, ხსოვნა, თაყვანისცემა, ლოცვა, მსახურება, მსახურის მოვალეობის შესრულება, მეგობრობა, ყველაფრის შეთავაზება, ცეკვა ღვთაების წინაშე, სიმღერა, ამბების შეტყობინება, ქედის მოხრა, ერთგულის პატივსაცემად ფეხზე ადგომა, ერთგულის გაცილება, როდესაც იგი კარისკენ გაეშურება, უფლის ტაძარში შესვლა, უფლის ტაძრის გარშემოვლა, ლოცვათა კითხვა, ჰიმნების წარმოთქმა, სანკირტანას ანუ ერთობლივი გალობის ჩატარება, ღვთაებისადმი შეთავაზებული ჩინირისა და ყვავილების ყნოსვა, პრასადის კრიშნასადმი შეთავაზებული საჭმლის მიღება, არატიკას ცერემონიაზე დასწრება, ღვთაების ყურება, უფლისადმი გემრიელი კერძების შეთავაზება, მედიტაცია, ხე ტულასისადმი წყლის შეთავაზება, ვაიშნავების, ანუ წინწასული ერთგულებისადმი თაყვანისცემის გამოხატვა. მათურაში ან ვრინდავანში ცხოვრება, შრიმად ბჰაგავატამის გაგება, კრიშნას მისაღწევად მთელი ძალღონის მოხმარება, კრიშნას წყალობის ლოდინი, კრიშნას ერთგულებთან ერთად ცერემონიალური დღესასწაულების დაცვა. ყოველმხრივ მინდობა, სხვადასხვა ცერემონიალური დღესასწაულების ჩატარება. ამ 35 მუხლს შეიძლება კიდევ 4 დავუმატოთ. ესენია: სხეულზე სანდალის ხის ნელსაცხებლის ნიშნის წასმა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ იგი ვაიშნავია. სხეულზე უფლის წმინდა სახელების მოხატვა, სხეულის დაფარვა ღვთაებების სამოსის ნარჩენებით. ჩარანამრატას, ანუ იმ წყლის მიღება, რომლითაც ღვთაება იქნა განბანილი. ეს 4 დამატებითი მუხლი მთლიანობაში ერთგული სამსახურის 39 მუხლს შეადგენს და მათგან ყველაზე მნიშვნელოვანია შემდეგი 5: ერთგულებთან ურთიერთობა, უფლის წმინდა სახელის გალობა, შრიმად ბჰაგავატამის მოსმენა, ისეთ წმინდა ადგილებში ცხოვრება, როგორებიცაა მათურა ან ვრინდავანი, დიდი ერთგულებით ღვთაების მსახურება. ამ მუხლებს განსაკუთრებით იხსენიებს რუპა გოსვამი თავის წიგნში ბჰაქტი რასამრტა სინთუ. ზემოთ აღნიშნულ 39 მუხლს დამატებითი 5 მუხლი 44 მუხლს შეადგენს. თუ კი მათ 20 მოსამზადებელ საქმიანობას დავუმატებთ ერთგული სამსახურის შესასრულებლად, 64 სხვადასხვა მუხლი გამოვა. ადამიანს შეუძლია ეს 64 მუხლი თავისი სხეულით, ჭკუითა და გრძნობებით მიიღოს და ამრიგად თანდათანობით განწმინდოს თავისი ერთგული სამსახური. ზოგიერთი ეს მუხლი სრულიად განსხვავებულია ერთმანეთისგან, ზოგიერთი მსგავსია და დანარჩენები შერეული ჩანს. შრილა რუპა გოსვამიმ გვირჩია, რომ ვიცხოვროთ მათთან ერთად, ვისაც მსგავსი ცნობიერება გააჩნიათ. ამიტომ აუცილებელია ჩამოვაყალიბოთ გარკვეული საზოგადოება კრიშნას ცნობიერებისთვის და ერთად ვიცხოვროთ კრიშნასა და ერთგული სამსახურის ცოდნის გასავითარებლად. ასეთ საზოგადოებაში ცხოვრების უმნიშვნელოვანეს მუხლს ბჰაგავად გიტასა და შრიმად ბჰაგავატამის ერთობლივი გაგება წარმოადგენს. როდესაც რწმენა და ერთგულება განვითარდება, ისინი გადაიზრდება ღვთაების თაყვანისცემაში, წმინდა სახელის გალობაში და ისეთ წმინდა ადგილას ცხოვრებაში, როგორიც მათურა და ვრინდავანია. ბოლო 5 მუხლი, პირველი 39-ის შემდეგ ნახსენები, ყველაზე მნიშვნელოვანი და არსებითია. თუ კი ადამიანს უბრალოდ ამ 5 მუხლის შესრულება ძალუც, იგი სრულყოფილების უმაღლეს საფეხურზე ამაღლდება, მაშინაც კი, თუ კი მათ არასრულყოფილად შეასრულებს. საკუთარი უნარის მიხედვით, ადამიანმა შეიძლება მხოლოდ ერთი ან მრავალი მუხლის შესრულება შეძლოს, მაგრამ ამ გზაზე განვითარების ძირითადი ფაქტორი არის ერთგული სამსახურისადმი სრული მიჯაჭვულობა. ისტორიაში მოცემულია მრავალი ერთგულის მაგალითი, რომლებმაც ერთგულ სამსახურში სრულყოფილებას ერთი მუხლის ვალდებულების შესრულებით მიაღწიეს და არსებობს მრავალი ისეთი ერთგულიც, მაგალითად მაჰარაჯა ამბარიშა, რომლებიც ყოველ მუხლს ასრულებდნენ. აი ის ერთგულები, რომლებმაც ერთგულ სამსახურში სრულყოფილებას მხოლოდ ერთი მუხლის შესრულებით მიაღწიეს. მაჰარაჯა პარიქშიტი, რომელიც განთავისუფლდა და სრულ ქმნას მიაღწია უბრალოდ მოსმენით. შუკადევა გოსვამი განთავისუფლდა და ერთგულ სამსახურში უბრალოდ გალობით მიაღწია სრულ ქმნას. პრაჰლადა მაჰარაჯა, რომელმაც ხსოვნით მიაღწია სრულყოფილებას. ლაქშმი, რომელმაც უფლის ლოტოსის ტერფების სამსახურით მიაღწია წარმატებას. მეფე პრთუ, რომელმაც უბრალოდ თაყვანისცემით მიაღწია სრულ ქმნას. აკრურა, რომელმაც წარმატებას უბრალოდ ლოცვით მიაღწია. ჰანუმანი, რომელმაც სრულ ქმნას მიაღწია უბრალოდ იმით, რომ უფალი რამას მსახური გახდა. არჯუნა, რომელმაც სრულ ქმნას მიაღწია უბრალოდ იმით, რომ კრიშნას მეგობარი გახდა და ბალი მაჰარაჯა, რომელმაც სრულ ქმნას მიაღწია იმით, რომ ყველაფერი მიუძღვნა უფალს, რაც მფლობელობაში გააჩნდა. რაც შეეხება მაჰარაჯა ამბარიშას, იგი სინამდვილეში ასრულებდა ერთგული სამსახურის ყოველ მუხლს. უპირველეს ყოვლისა, მან ჭკუა კრიშნას ლოტოსის ტერფებისკენ მიმართა. სიტყვებით მეტყველების უნარით, ღმრთების უზენაესი პიროვნების ტრანსცენდენტულ თვისებებს აღწერდა. ხელებით ღვთაების ტაძარს ასუფთავებდა, ყურებით კრიშნას სიტყვებს ისმენდა და თვალებით ღვთაებას შეჰყურებდა. შეხების გრძნობა ერთგულთა სამსახურში ჰქონდა დასაქმებული და ყნოსვის გრძნობა კრიშნასადმი შეთავაზებული ყვავილების სურნელის განცხრობით. ენით კრიშნას ლოტოსის ტერფებისადმი შეთავაზებულ ტულასის ფოთლებს მიირთმევდა. ფეხებით კრიშნას ტაძარს მიეშურებოდა და თავით ქედს უხრიდა კრიშნას ღვთაებას, რადგან ყოველი მისი სურვილი და მისწრაფება ამრიგად იქნა დასაქმებული უფლის ერთგულ სამსახურში, ამბარიშა მაჰარაჯა ერთგული სამსახურის ყოველი სახის შესრულების საუკეთესო მაგალითად ითვლება. ვინც სრულ კრიშნას ცნობიერებაში ერთგულ სამსახურს იწყებს, თავისუფლდება ბრძენების, ნახევარღმერთებისა და წინაპრების მიმართ ყოველგვარი ვალებისგან, რომელთა მიმართაც, როგორც წესი, ყველაა დავალებული. ეს დამტკიცებულია შრიმად ბჰაგავატამში. ვინც ბოლომდეა დაკავებული უფლის ერთგულ სამსახურში, ო მეფეო, აღარ არის დავალებული ნახევარღმერთების, ბრძენების, სხვა ცოცხალი არსებების, საკუთარი ნათესავების, წინაპრების და რომელიმე არსებებისგან. ყოველი ადამიანი დაბადებიდან მოყოლებული უმალვე დავალებული ხდება უამრავი ადამიანისგან და მას ათასგვარი რიტუალისტური ფუნქციის შესრულება ევალება მოვალეობის გამო, მაგრამ თუ კი იგი ბოლომდე მიენდობა კრიშნას, მოვალეობები გაქრება, იგი ყოველგვარი ვალისგან განიწმინდება. მაგრამ ყურადღებით უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ადამიანი თავს ანებებს ყველა სხვა ვალდებულებას და უბრალოდ კრიშნას ტრანსცენდენტულ სამსახურს იწყებს, მას სურვილი უქრება და არ ასრულებს ცოდვით საქმიანობებს და ნაკლებად შესაძლებელია, რომ ხელი მიჰყოს მათ. მაგრამ თუ კი არა ნებით, არამედ შემთხვევით ცოდვით საქმიანობას ჩაიდენს, კრიშნა ყოველნაირად იცავს მას. იგი არ საჭიროებს რაიმე სხვა მეთოდით განწმენდას, რაც დამტკიცებულია შრიმად ბჰაგავატამში. ერთგული, რომელიც ბოლომდე დაკავებულია უზენაესი პიროვნების ტრანსცენდენტული სასიყვარულო სამსახურით, დაცულია უზენაესი პიროვნების მიერ, მაგრამ თუ კი იგი წინასწარი განზრახვის გარეშე ჩაიდენს რაიმე ცოდვას, ან გარკვეული ვითარების გამო იძულებული იქნება ცოდვა ჩაიდინოს, ღმერთი, რომელიც მის გულში იმყოფება, ყოველმხრივ დაიცავს მას. სპეკულაციური შემეცნებისა და განდეგილობის პროცესები არ არის ერთგულ სამსახურში ამაღლების მთავარი მუხლები. საჭირო არ არის არაძალმომრეობისა და გრძნობათა კონტროლის პრინციპის მიღება, თუმცა სხვა პროცესებში ამ თვისებების განვითარებისთვის წესები და რეგულაციებია მოცემული. ამ პროცესების შესრულების გარეშეც კი ერთგული ყოველ კარგ თვისებას ივითარებს, უბრალოდ ერთგული სამსახურის შესრულებით. შრიმად ბჰაგავატამის მე-11 სიმღერაში უფალი თავად ამბობს, რომ თუ კი ადამიანი მართლა დაკავებულია უფლის ერთგული სამსახურით, საჭირო არ არის სპეკულაციური ცოდნის და განდეგილობის განვითარება.